წლის განმავლობაში 5000 ლარია გამოყოფილი. Мамавали цилидан сакртвелос шарсебули квала умаглеси саставлебели авторизациас гаевлис процесси 2 цэлс гагрзэлдэба да ам периодши квала мсгавси саганманатлебло дацэсэбулеба шэмоцмдэба шэцвлили да газрдилия критериумэбис чамонатвали туки акамдэ функционерэбиствис 3 этапис гавла иго сачиро момавлидан эс цифри 7-дэ гаизрдэба 10 дгэши гахтэба цнобли даакмакопило туара европули стандартэби батумис шота руставели сахэмцифо университетма тумца ма самртлеброви зала берекнеба радганац авторизациис процесси ромалит саставлебелма Гайера Сапилотея. Ძალიან ბევრისთვის ეს შეიძლება ბოლო შეფასება იყოს. Авторизациის ექსპერტი არ გამორიცხავს, რომ რეფორმამ შესაძლოა უმაღლეს სასწავლებელთა ნაწილს დახურვის საფრთხე შეუქმნას. მისი თქმით, ახალი სტანდარტების რეგულაციები მკაცრდება, რაც სწავლების მაღალ ხარისხს მოითხოვს. Ფიქრობს, რომ დღემდე მოქმედი შეფასების სისტემა უფრო ფორმალური იყო. Თუ აქამდე შეფასება ხდებოდა უფრო ფორმალურად და მარტივ თვლად კრიტერიუმებზე დაყრდნობით, ეხლა ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს ხარისხზე და ვაკეთებთ აქცენტს განწყობაზე, თუ რა განწყობით მუშაობს აკადემიური პერსონალი, ადმინისტრაცია, გვაქვს ძალიან ბევრი ინტერვიუ. ჩვენი სტანდარტები და პროცედურები არის უკვე ევროპულ სტანდარტებთან თავსებადი და ამიტომაც მოვიწვიეთ შეფასებლები ძირითადად ევროპიდან. დაწესებულებებს გააჩნიათ საკმაოდ ისეთი ძლიერი მიმართულებები, სადაც შეუძლიათ, რომ მათ გააუმჯობესონ თავიანთი, ასე ვთქვათ, შედეგები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ იქნება შესაბამისი ჩართულობა და მონდომება, ამას შეძლებ. განახლებული მეთოდოლოგია, რომელიც სამის ნაცვლად 7 სტანდარტს მოიცავს საპილოტო რეჟიმში, ბათუმის უნივერსიტეტში გამოიცადა. ძველი სტანდარტისგან განსხვავებით დოკუმენტაციის შესწავლასთან ერთად ინტერვიუს პრინციპით გამოიკითხა პერსონალიც და სტუდენტებიც. ქართველი და უცხოელი ექსპერტების დასკვნა ჯერ არ გამოქვეყნებულა, თუმცა რექტორის თქმით, სასწავლებელი ყველა სტანდარტს აკმაყოფილებს. ჰქონდათ რეკომენდაცია, რომ სტრუქტურული ერთეულების უფრო ეფექტური მუშაობის მიზნით მოხდეს მისი ოპტიმიზაცია. აი მაგალითად ერთ-ერთი რეკომენდაცია ექსპერტების მხრიდან იყო, ესეც იყო. Იყო რეკომენდაცია, აი მაგათ კვლევითი პროცესების უფრო მეტ ჩართულობაზე სასწავლო პროცესში. ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ აქ საუბარი იმაზე, რომ სტანდარტი არ გამოყოფილდება, საბედნიეროდ ესეთი არ არის. Ბევრი რამ ვნახეთ, არაერთი ინტერვიუ ჩავწერეთ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ კარგად მუშაობენ, მაგრამ ყოველთვის რჩება რაღაც, რასაც შეცვლა და განახლება სჭირდება, რათა დაუახლოვდეს ევროპულ სტანდარტებს. ჩვენ ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აკრედიტაციის ეს მოდელი თანდათან უახლოვდება ევროპულ სტანდარტებს. აჭარაში სახელმწიფოს მიერ აღიარებული კერძო და სახელმწიფო 6 უნივერსიტეტი ფუნქციონირებს, მათ შორის 3 საზღვაო სასწავლებელია. გამკაცრებულმა კრიტერიუმებმა ავტორიზაციის სამზადისი უფრო შრომატევადი, თუმცა უფრო მოტივირებული გახადა. ჩვენ გვაგვეხმარება ამ საქმეში სხვა სასწავლებლებისგან განსხვავებით ISO სტანდარტი, რომლითაც ჩვენ უკვე დიდი ხანია ვმუშაობთ. პრინციპში სწორედ ახალი ავტორიზაციის საფუძვლებს შორის ეს სტანდარტები დებს, ანუ პროცესებზე დაფუძნებული სტანდარტები. გარდა აკრედიტაციისა და ავტორიზაციისა კიდე გავდივართ საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის აუდიტებს. საერთაშორისო მოთხოვნები ბევრად უფრო მძიმე და მკაცრია, ვიდრე ეროვნული მოთხოვნები. ეს ნამდვილად ასეა. ასე რომ განსაკუთრებული სირთულე ალბათ ჩვენთვის არ არის ავტორიზაციის ახალ სტანდარტებში. Умахлеси састავლებლების ნაწილმა ავტორიზაცია ბოლოს 2011 წელს გაიარა. ვადის ამოწურვის შემდეგ რეფორმა დაიგეგმა, ამიტომაც ახალი ეტაპი 2018 წლისთვის გადაიდო. ამჯერად ავტორიზაციის ხანგრძლივობა 5-ის ნაცვლად 7 წლამდე იზრდება.